საბურთალოს პანთეონის მინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოსი ლევან მათეშვილი. დილამშვიდობის სამამა. დაგულოცეთ. მიხარია თქვენთან პირველად თავა. ჩვენ ძალიან გვიხარია გულწრფელად გეტყვით და პირველი შეხვედრა ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო იქნება თემიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ ეს აქტუალური საკითხია და ბევრ შეკითხვას ბადებს ხოლმე საზოგადოების სხვადასხვა ფენებში, ასე ვთქვათ. ეს არის სეკულარული სახელმწიფო და რელიგიური საგნების სწავლების საკითხის აუცილებლობა საგანმანათლებლო დაწესებულებებში. მამალევად, ალბათ უპრიანი იქნება, რადგან ეს ტერმინი ვახსენეთ, სეკულარიზმი თავისი შინაარსიდან გამომდინარე, პირველ რიგში მოკლედ რომ მოგცეთ განმარტება, იმიტომ რომ ვთქვათ, აი როგორ ესმით ეს, როგორ მიიღო დანარჩენმა სამყარომ და როგორია ჩვენში ამ ტერმინის აღქმა და გაგება. აი ამით დავიწყოთ საუბარი და შემდეგ უკვე განათლების მნიშვნელობის აუცილებლობაზე ვისაუბრებთ. ბოდიშ შეხდი მამაო, სანამ დაიწყოთ, უბრალოდ თავში ახსნათ, რომ მამაო ამ თემაზე გუშინ დაიცვა დისერტაცია და პირველ რიგში მგილოსაც. კარგი რომ ეს შემახსენე. უმეს მადლობა. დამატებით ამოხანისთვის შეხედე. დიდი მადლობა. დიახ, ძალიან საინტერესო თემაა ზოგადად ეს ამ საკითხების კვლევა და მათ შორის სეკულარიზმი, რომელსაც ძალიან არა ერთნიშნულოვანი და გამარტებები აქვს ზოგადად და ვის როგორ უნდა ისე დეფინირებს ამ ტერმინს, მაგრამ ერთი ნამდვილად შეიძლება ცალსახად აღინიშნოს, რომ საქართველოში სეკულარიზმი, ანუ საეროობა, მოდი ესე ვთქვათ, ხო, ქართული ენაზე გასაგებია უფრო იყოს, არა? ანუ საეროობა და ასე ანუ ვთქვათ რელიგიური, ესე ვთქვათ, ეკლესიური თუ საკრამენტალური მონაწილეობის ნაკლებობა, მოდი ესე ვთქვათ, გამიჯნა და ესე ვთქვათ, სახელმწიფოს წარმართვა სწორედ საერო პრინციპების მიხედვით, ეს ერთ-ერთი განმარტება, მოდი ესე ვთქვათ, სეკულარიზმის. საქართველოში სამწუხაროდ სეკულარიზმი გარდა ამ განმარტებისა და გამიჯნისა საერთოდ გაიგეს მაქსიმალისტურად, მოდი დავარქვათ ეს, და რადიკალურადაც. რაში მდგომარეობს ეს გაგება, მოდი ესე ვთქვათ. ფაქტურად სტერილიზაცია მოახდინეს, რელიგიური, ესე ვთქვათ, ატრიბუტიკა დავარქვათ, თუ რელიგიური აზროვნება, თუ მით უმეტეს განათლების სფეროში რაღაცა კოლაბორაცია სახელმწიფო ინსტიტუციებთან, თქო, საერთოდ ეს გამორიცხული აღმოჩნდა და საერთოდ სტერილური გარემო აღმოჩნდა რელიგიური განათლებისთვის, საჯარო სკოლები იქნება თუ ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებები. რაც, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს სეკულარული გაგება და სოფხედელობა ზოგადად სამყაროში იმას, რომ რელიგიასთან რაღაცა ყრუ კედლის აშენება და მასთან არანაირი კოორდინაცია და კომუნიკაცია იმ სივრცეში, თუნდაც საჯარო სივრცეში, რაც არის თქვათ სახელმწიფოს პრეროგატივი წარმართოს. ეს ასე ნამდვილად მე მინდა დაგაცნოთ, რომ ამგვარი გაგება სეკულარიზმს არ აქვს და პირიქით, რაც უფრო მეტი თანამშრომლობა, რაც უფრო მეტი ღიაობა არის რელიგიურ დაჯგუფებებს შორის და სახელმწიფოს ინსტიტუციებს შორის, მით უფრო დიდ შედეგებს აღწევს, როგორც განათლების სისტემაში, სახელმწიფო, ასევე ნებისმიერ სხვა დარგში. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სამ შემთხვევაში განათლების სისტემაში კოლაბორაცია სახელმწიფოსა და რელიგიურ ორგანიზაციებს შორის. რაც კიდევ მეუბნება საქართველოში დღესაც მე ხარცეთარობას არ მინდა შევეხო და არ მინდა აბროლო არაფერი, მაგრამ ფაქტია, რომ ეროვნული განათლების ჩარჩოდან პროგრამიდან საერთოდ გამქრალია ეს ამგვარი საგნები და შესაბამისად სტერილური გარემო არის. სამწუხაროა სკოლების ნებაყოფლობა. არც ანუ ისიც როგორ არის სკოლების ნებაყოფლობა, ეს ესე თემა, როცა განათლების სამინისტროს სპეციალური პროგრამაში არდებს, ეს პიროვნული ადამიანის დამსახურებას და გმირობის თემა არის და ხა პერას ვერ მოთხოვდა ხა გმირობას, მოდი ესე ვთქვა, რა, როცა არის კანონმდებლობა გათვალისწინებული. ამ დროს კიდევ მეორებ, ეს რეალური მდგომარეობა სოფლიოს თუ გადავხედავ და მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების პრაქტიკას, ამბლად სხვა ვითარება და დაგიკვირდებათ, როგორი პრაქტიკა არის ამ მხრივ. არანაირი ეს ყუკედელი რელიგიურ ორგანიზაციებს და რელიგიურ განათლებას და რელიგიურ საგნების სწავლებას მიწოდებას ბავშვებისთვის და მოზარდი თაობებისთვის არანაირი ყუკედელსა პირიქით. ეს არის ღრმა, ღია თანამშრომლობითი სივრცე არის, სადაც ძალიან წარმატებით, ესე ვთქვათ, ხორციელდება ეს სწავლება. თან დღეს 21 საუკუნეში, შესაძაც
რელიგიური განათლება ზოგადად აქტუალურია სამყაროში, იმ სამყაროში სადაც მიგრაციები გახშირდა, რელიგიური დაპირისპირება ამ ფონზე დაპირისპირება და შევწანლობა გახშირებული არის ამ ტერორიზმის ეპოქაში. კონფლიქტები, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, როცა თუნდაც ეს საქართველოს არის ამოვარნილი ხო სოფლო კონტექსტზე, იმიტომ რომ აქაც გამოჩნდნენ ჩადრიანი ადამიანები, თუნდაც უცხოები, რომელიც ჩვენთვის თუ ბუნებრივი ჩვენი პირობებისთვის უცხო ხალხი იყო. ამიტომ რელიგიური განათლება თუნდაც ცოდნა ისლამზე, თუნდაც ცოდნა რელიგიის ისტორიის აღკვეთილებზე, თუნდაც თუ რას წარმოადგენს ეს რელიგია, ეს უწყობს ადამიანს და ბავშვის ფსიქოლოგიას, ჩამოყალიბებას, ფორმირებაში იმას, რომ უფრო მეტად შემწნარებელი იყო, უფრო მეტად ღია იყო, უფრო მეტად თანალმობი იყო უცხოთა მიმართ, რაც ქრისტიანულ ღირსებას ვაჟურის, ხო? რაც უფრო მეტი ინფორმაცია და გაგება და თანადგომა გაქვს სხვა უცხო ადამიანის მიმართ და უცხოთა შემწნარულობა კიდე მით უმეტეს მოგესალმებოთ ქრისტიანულ სათნოებათაგან თავარი არის ერთ-ერთი, ხო? ეს საზოგადოების ნორმალური ჯანსაღი საზოგადოების ფორმირებას უწყობს ხელს. ანუ მეტი განათლება, მეტი ინფორმაცია თუნდაც რელიგიურ განათლებაზე და რელიგიებზე ცოდნა, ეს არ ამარტო საქართველოს შემეთ, ეს გააზრებული სოფლიო პრაქტიკაა და გააზრებული აქვს ეს. მამალევად, აი თქვენ ისაუბრეთ აქ თქვენს თემაშიც, სა დისერტაციო ნაშრომშიც, ზოგადად განზოგადებულია რელიგიური საგნების სწავლება. და ვფიქრობ ძალიან სწორადაც, თუმცა დაამახინჯებული შეხედულება არსებობს, მე მგონი, საზოგადოებაში, როდესაც ამბობენ, რომ აი სკოლაში რელიგია უნდა ისწავლებოდეს, გულისხმობენ, რომ აუცილებლად მართლმადიდებლობა უნდა ისწავლებოდეს და ვთქვათ, იმასაც ამბობენ, რომ კლასში შესაძლოა იყვნენ არამართლმადიდებელი ბავშვებიც და მათ ერთგვარად თავს ახვევენ აი ამ რელიგიურ გრძნობებს და ეს აი რომ ახსნათ, დიახ, აი ეს როგორ ფიქრობთ თქვენ საგანმანათლებლო სისტემამ რა ფორმით უნდა დაუშვას რელიგიური სწავლება? აი საგან რა უნდა მოიცვას საგანმა? ისლამი ახსენეთ ასევე და აქ ალბათ დომინანტი იქნება მართლმადიდებლობა, თუმცა აი რა კუთხით უნდა ისწავლებოდეს, რომ ყოველას უფლებები იყოს დასული, ყოველ არავის რელიგიურ გრძნობებზე არ ვითამაშოთ, თუმცა განათლებას უდავთ ნამდვილად მასე არის. ხოშო ეს პრობლემები ძალიან ადვილად დარეგულირებული არის თუნდაც ევროკავშირის ქვეყნებში და მარტო ამ ქვეყნებში. ჩვენში კიდევ უფრო სტერილური გარემოა და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ისე ვთქვათ, ვინც მოწინააღმდეგეები არიან, სწორედ ერთ-ერთი არგუმენტი ასე თქვენ ზანად ეს არის, სწორედ რომ აი არ მოხდეს დაჩაგვრა და რომელიმე ადამიანის და მისი რელიგიური გრძნობების შელახვა ან დისკრიმინაცია, ეს გასაგებია, ეს კანონებით აკრძალული არის და ევროკავშირის ქვეყნები მეზობლად ამას არ ახორციელებენ ამგვარ დისკრიმინაციას. საერთოდ თვითონ რა საგანი უნდა ისწავლებოდეს, ეს საკეთე თემაა და სწორედ ერთ-ერთი რეკომენდაცია და ერთ-ერთი დასკვნა ჩემი დისერტაციის, ამას ეხებოდა თუ რა სახით სწორედ ოპტიმალური ვერსია საქართველოს მოცემულობიდან გამომდინარე, სწორედ ის იყო თუ რა საგანი უნდა ისწავლებოდეს რა ფორმით, იმიტომ რომ თუნდაც ევროკავშირის ქვეყნები თვითონ სახელმწიფო და რელიგიური ორგანიზაციები სამგვარი ურთიერთობების ქვეყნები არიან, სამგვარი ურთიერთობას ახორციელებს სახელმწიფო ეკლესიასთან. არის უმაღლესი ურთიერთობა, ანუ სახელმწიფო რელიგია სადაც არის, არის კონკორდატი, ანუ საკონსტიტუციო შეთანხმება, როგორც ჩვენთან არის თუნდაც, და არის ესე ვთქვათ თანამშრომლობითი ურთიერთობები, სადაც ისტორიული რელიგიები ყველა ვინც კი არის ქვეყანას ტერიტორიაზე თანაბარი ესე ვთქვათ ურთიერთობებს აყარებენ სახელმწიფოსთან. მე სახელმწიფო ანუ ურთიერთობებში სხვადასხვანაირი ურთიერთობა არის რელიგიურ განათლებასთან. თქვა, სადაც სახელმწიფო ესე ვთქვა უმაღლეს ურთიერთობას აღყვეს, იქ საღვთო ჯვრის ისწავლება მაგალითად. სადაც თქვა ცოტა ქემორე ესე ვთქვა ურთიერთობები არის, აქ ხან საღვთო ჯვრიც არის, თქვა, ხან რელიგიის ისტორიაც არის, თქვა დომინირებული წამართული ესე ვთქვა რელიგიისა, რომელიც იმ ქვეყანაში არსებობს, თქვა. აი მესამე ხარისხის ურთიერთობებზე არის ძირითადში არის რელიგიის ისტორიის სახით არის, ან ზოგადად რელიგიების ისტორიის სახით არის ეს კურსი წარმართველი. საქართველოს ძალობისთვის სწორედ ну ჩემს ნაშრომში და ყველა იყდება რომელიც ნაშრომში გატარებული არის, ჩვენ ვახსნით რომ სწორედ აქაც სწორედ რელიგიის ისტორიის სახით ეს მოდელი, აი ამგვარი მოდელის სახით შეიძლება მეწოდებული იქნას რელიგიური განათლება.
და ეს თავისთავად ეს რელიგიური განათლების ცნება ზოგადად არის ხო რელიგიაზე რელიგიის სწავლება ერთის მხრივ და მეორის მხრივ არის რელიგიის შესახებ სწავლება ხო მართალია რა პირველი შეიძლება იყოს და მოიცავდეს ინდოქტრინაციას ანუ გადაგებას ანუ განსწავლა სპეციალურად იმისთვის რომ გამოვიდეს ადამიანი ვთქვათ მოდელი თუნდაც მაგრამ ეს ხორცელდება ვთქვათ სპეციალურ დაწესებულებაში აკადემია იქნება თუ სემინარი მაგრამ რელიგიის შესახებ ცოტის მიწოდება ეს არის უკვე ზოგადად დისციპლინა რომელიც ზოგადად კულტუროლოგიური ხასიათის მატარებელი არის და აქედან გამომდინარე აი ასეთი სახით მიწოდება მიწოდებული რელიგიის შესახებ ინფორმაცია უკვე ეს რენა დისკრიმინაციად ვერ ჩაითვლება თუნდაც რომ აგნოსტიკოსი იყოს კლასში ან ათეისტი ან მუსლიმი ან ბუდისტი თუნდაც ეს პრობლემა არ არის იმიტომ რომ ზოგადად რელიგიაზე შესახებ ინფორმაციის მიწოდება ეს არის კიდევ მეორე განათლება. პირველ რიგში ადამიანის ზოგად განათლებულობის მახასიათებელი ერთ-ერთი მახასიათებელი და ბუდიში დაავადებამ წარმოდებას და ზოგადად მე ესე ვთქვათ შემიძლია თამად გამოცხადო რომ ისტორიკოსებს ერთად მისმენენ და შემიძლია ვთქვა რომ არ არსებობდა კაცობრიობის ისტორიაში პერიოდი მის განვითარების როდესაც რელიგია აქტუალური არ ყოფილიყო და რელიგია არ ყოფილიყო ზოგადად წარმართველი საზოგადოების და მაფორმირებელი ადამიანებისა. აქედან გამომდინარე ამის შესახებ არა კიდევ მე დოქტრინალური არამედ ინფორმაციული კულტუროლოგიური ჭრილში მიწოდება ინფორმაციის რა ეს არავის უფლებებს არ შეხავს ეს არის განათლებულობის ზოგადად საწინდარი და ის საუნივერსიტეტო განათლება იქნება თუ ეს საბაკალავრო თუ ეს დაბალი სკოლის ზოგადად სამართო განათლებაში იქნება ეს განათლება ეს ბავშვის ესე ვთქვათ ცნობიერებას გაამდიდრებს იმიტომ რომ ამის გარეშე თუნდაც ქართული ლიტერატურის გაკვეთილების შესავლაც კი ფაქტობრივად აზრს კარგავს იმიტომ რომ ხა თქვენ წარმოგედგენიათ ქრისტიანობის შესახებ განათლება რომ არ ქონდეს ბავშვს და თქვენ აუხსნათ შანიკის წამება. თუნდაც აგებები, თუნდაც ილია ჭაჭოვის განდეგილი, ვეფხვის ტყავს, ანუ აი ამ შუქს უფრო საინტერესო, უფრო ინტერაქტიული, უფრო გასაგები და უფრო ადაპტირებული და მისაღები ხდება უკვე გაკვეთილი თუნდაც ქართულ ლიტერატურაში. და არა მარტო აქ ნებისმიერ ნაწარმოები სოფლიოში რომელიც ქრისტიანიზებული არის და საყვარელ ქრისტიანიზებული არის მოგესწრება. თუნდაც რომ ეწინააღმდეგებოდეს გმობდეს ეკლესიას ამ ჩარჩოებს მაინც ვერ გაიქცევა და სწორედ ქრისტიანული რელიგიის ცოდნით ადამიანს შეუძლია გაარჩიოს და განეხილოს თუ ესათვის ლიტერატურა. ამიტომ ეს ერთ-ერთი არგუმენტია და არა მარტო ერთ-ერთი, ეს მთავარი არგუმენტი არის იმისა, რატომ უნდა ისწავლებოდეს ზოგადად სკოლებში რელიგიის გაკვეთილები. მაგრამ მეორე დიდი საკითხი არის თუ ვინ უნდა ასწავლოს. ეს არის უფლოსი, მე ამ საკითხს არ შევეხე ჩვენს განშრომში, იმიტომ რომ ეს არის თავი კვლევის საგანი არის. მე ერთად შემიძლია გითხრათ, რომ ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენში 90-იან წლებში საცხოვრად იყო და რამაც მე საკმაოდ ნეგატიური ესე ვთქვათ მოვლენები გამოიწვია და რას გულისხმობ, რომ ნებისმიერი საგნის პედაგოგი შეიძლება წაეკითხა მათემატიკის მასწავლებელს, შეიძლება მათემატიკაზე წაეკითხა საფრთხე ჯულია რა, ეს რა თქმა უნდა ნეგატივს იწვევს და ეს არასწორი არის. ამ მხრივ ევროკავშირის ქვეყნების გამოცდილება საინტერესო არის. ძალიან გადამზადებული და შესაბამისი კადრი ყავთ. ორ მხრივი დაქვემდებარება შეიძლება ითქვას და ეს ამ მხრივ იგივე რომ გავიმეორო ჩვენ ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ძალიან რთულია. ჯერ ამისთვის ზათარავად, სამწუხაროდ. ჩვენ კვლევაში დავადგენთ რომ პრინციპი აუცილებლობა რომ განათლება რელიგიური უნდა არსებობდეს, ეს დავადგენთ, მაგრამ ვინ უნდა ასწავლოს, ეს ძალიან რთულია. მაგალითად ევროკავშირის შემთხვევაში როგორც მოგახსენეთ, ორმაგი დაქვემდებარება არის და რას გულისხმობს? ერთის მხრივ სახელმწიფო აკონტროლებს პედაგოგს, პედაგოგის ხარისხს, ანუ მას უნდა ქონდეს პედაგოგისთვის დამახასიათებელი განათლება მიღებული ერთის მხრივ და მეორე მხრივ უნდა ქონდეს თეოლოგიური განათლება ამ შემთხვევაში უნდა ქონდეს, მაგრამ ეს არ მარა. ამავდროულად მას ამასწევს უნდა ქონდეს რეკომენდაცია იმ ადგილობრივი ეკლესიის, იმ ეპარქიის, რაც ის აპირებს მოღვაწეობას, იმ ეპისკოპოსის რეკომენდაცია. ანუ ერთის მხრივ განათლების სამინისტრო, მეორე მხრივ ადგილობრივი ეპარქიის მართველის რეკომენდაცია, რაც ორმაგი დაქვემდებარება და ორმაგი კონტროლი არის, რომ ამ განათლების ესე ვთქვათ გადაცემაში რაღაცა პრობლემა და ხარვეზი რომ არ აღინიშნოს. და ეს პრინციპში ამართლებს კიდეც და ასე მუშაობენ დანიაშიც, შვედეთშიც, საბერძნეთშიც და ამ გვარი პრინციპით დაახლოებით. ჩვენში ამის განხორციელება შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ ყოველ შემთხვევაში აი ამ ეტაპზე დღეს
დართოს ნება განათლების სამინისტრომ რომ აგერ ბატონო ასწავლა თქვენ რელიგიის ისტორია სკოლაში ჩვენ ფაქტობრივად ვიცით რომ კადრები ჩვენ არ ყავს ამგვარი კადრები ამგვარი ხარისხის კადრები არ ყავს ჩვენ დიახ აი მამალევან სხვა შეკითხვა უნდა დამესვათ თუმცა თქვენი ბიძგეთ ამ შეკითხვისკენ ჯერ ამას კითხავთ აი რაც არსებობს თქვათ ჩვენს ქვეყანაში იგივე საპატრიარქოს დაქვემდებარებული საგანმანათლებლო დაწესებულებები სადაც ისწავლება რელიგია და აწვდიან რელიგიის შესახებ ცოდნას ბავშვებს, აი ეს რამდენად კონტროლდება ვთქვათ და უშუალოდ საპატრიარქოს დაქვემდებარების ქვეშ არის, ანუ აქ შეგვიძლია რომ ვიყოთ ანუ თამამად ვთქვათ რომ აქ არის რეალურად შესაბამისი კადრი რომ მათ მიაწოდონ ბავშვებს ამგვარი ცოდნა. იცით რა, რაც შეეხება ანუ კონფესიურ სკოლებს, მოდის საპატრიარქოს დაქვემდებარებულ სკოლებში, ეს ჩემი კვლევის საგანი არ ყოფილა, მაგრამ რა თქმა უნდა ვიცი ხო. ზოგადად წარმოდგენა გექნება. რა თქმა უნდა, ფლობ ამ ინფორმაციას, ანუ სპეციალურად თქვათ სოციოლოგიურ გამოკვლევას ჩამიტარებია და ამიტომ მე ვუყოთ რაც მე ჩემ თვალსაჩინოში არის თქვათ ხო. ეს ინფორმაცია არის 50 სკოლაა თუ არ ვცდები ხო, თუმცა მეტია, მეტია შეიძლება მთელ საქართველოს მასშტაბით. რა თქმა უნდა, იქ ასწავლიან საფრთხო ჯულს, როგორც მე ვიცი, მაგრამ აი ხარისხი პედაგოგებს ნამდვილად არ ვიცი. კეთილი. მაშინ რადგან ეს არ არის ჩვენ ძირითადი საუბრის თემა, დავსვამ შემდეგ შეკითხვას. აი მაგალითად, ახლა მახსენდება ერთ-ერთი მაგალითი, რაც უბრალოდ ვიცი, აი პოლონეთის მაგალითი. იქ საჯარო სკოლებში არის ნებაყოფლობითი სწავლება და თქვათ აი მშობელს შეუძლია თავად აირჩიოს მისი შვილი დაესწრება თუ არა მსგავსი შინარსის გაკვეთილებს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს უნდა იყოს თქვათ აი სახელმწიფო დონეზე მოწესრიგდეს და განათლების სამინისტრომ თქვათ აი სავალდებულოდ უნდა შეიტანოს ეს საჯარო სკოლებში თუ შესაბამისად აი პოლონეთის მაგალითი ვახსენეთ, ნებაყოფლობითი შეიძლება იყოს ეს. მე გეტყვით ახლა როგორ ნებაყოფლობითი ეს არჩევა, ან რელიგიის გაკვეთილები, ან ეთიკის გაკვეთილები. ანუ თქვენ თქვენ არ გვინდა და აღარ ვესწრები ანუ ალტერნატივა არსებობს რა თქმა უნდა და ნებაყოფლობითია ცხადია მაგრამ ისე რომ თქვა თავისუფლება და რაღაცა ნიშაც არ ირჩევა ადამიანის არჩევანში ეგრე არის ან ეთიკის რელიგიურობისგან დაცლილი ანუ ცალკე ეთიკა ეთიკური ნორმების სწავლების ესე თქვა ალტერნატივა უნდა იყოს ან რელიგიის საკუთრება ანუ იქ არ მარტო პრობლემაა, ჩემთვის ეს ალტერნატივა არსებობს თითქმის ყველა ესე ვთქვათ ევროკავშირის ქვეყნებში, მაგრამ ძალიან საინტერესო ფაქტია ამავდროულად ის, რომ აი ეს მართლმადიდებლების მდგომარეობა ევროკავშირის ქვეყნებში. თქვენ წარმოიდგინეთ, ავსტრია იქნება ეს, ბელგია იქნება ეს თუ ანუ ბენელუქსის ქვეყნები და არა მარტო ბენელუქსის ქვეყნები რომ თქვათ არა, იქ რო ადამიანს თქვა ჩვენი ემიგრანტები ცხოვრობენ ხავია იქ და ამიტომ მათ აქვს შეხება და გასკეთ ამაზე გამახლო ყურადღება. შობენ რომ მოითხოვოს ეს შობლების ანუ სადამ არასრულწლოვანია ბავშვი შობლები არის ამათ მეურვეების ხავია შესაძლოა და იურიდიული გაგებითაც ამიტომაც მათი არჩევანი ფაქტობრივად განსაზღვრული არის აი ამ საგნის სწავლებაში. თქვათ სკოლაში ჯგუფში არის ორი მართლმადიდებელი თქვათ ხო ჩვენი ქართველი ემიგრანტი მათ რომ მოითხოვონ ემიგრანტის შვილი მათ მოითხოვონ მართლმადიდებლური ანუ მართლმადიდებელ ჩვენი ეკლესიის ანუ მართლმადიდებელ ანუ საღვთოჯულის თუნდაც აკალაპარაკე ეს რელიგიის ისტორიას აი ამაზე საღვთოჯულის სწავლება სახელმწიფო ანუ განათლების სამინისტრო აფინანსებს და უზრუნველყოფს რომ უზრუნველყოფს რომ მოიწვიოს პედაგოგი და გადაუხადოს ფული და ამ ბავშვებმა მიიღოს განათლება აი ამ საგანში. რომ მოითხოვოს, ანუ ასეთი ალტერნატივები არის, ხდები? ანუ პირიქით კი რაღაც ყუკედელი კი არა შენებული, ამეთ პირიქით გააცმეტი გახმილობა არის, მე და ღიაობა არის, მით უფრო პრობლემა არის. ასე რომ შეიძლება თქვა, მუსლიმ შეუულია თავისი დენომინაციის სუნიტი იქნება თუ შიიტი იქნება თუ სხვა კიდე რომელიმე მიმართულების ის სპეციალისტი მოიძიოს და აფინანსოს და ასწავლოს. ანუ ამხრივ რელიგიური განათლების მიწოდება მერწმუნედ ყველაზე სეკულარულ ქვეყანაში ევროპული ამგაგები და ყველაზე დაცლილი ერთ-ერთი ქვეყანა საფრანგეთი, ეგონა საფრანგეთი, რომელიც ეგონა იქაც კი არ არის სეკულარობის სუპერ სეკულარობის ამ ჭყალებში იყო მხოლოდ საქართველოს ამგაგებით, რომ მათ გაიგეს, ანუ ჩვენმა ხელისუფლებამ გაიგო ეს პრინციპი, რომ სრული სტერილიზაცია, სრული ყურკედელი
რელიგიურ განათლებასთან და ეს ეგონათ სეკულარიზმის რაღაცა ყველაზე დადებითი გამოვლენა. ამიტომ ყველაზე სეკულარული ითვლება საფრანგეთში კი ასეთ დამოკიდებულება არ არის ნამდვილად. კეთილი. და მამალევან აი გახსნილობა და ღიაობა ახსენეთ წეღან, რადგან ზოგადად განათლების საგანმანათლებლო სისტემაზე ვსაუბრობთ რელიგიური კუთხით, აი ხშირად საპატრიარქოს წარმომადგენლებს და ზოგადად მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლებს გარკვეული ადამიანები, რაღაც ჯგუფები, ძალები ადანაშაულებენ ხოლმე, სწორედ აი ამ გახსნილობაში და ღიაობაში და რაღაცა შიშებში, ვთქვათ, მწვავე შეკითხვებს ხშირად შეიძლება გაურბოდნენ და ასე შემდეგ, აღარ გვაქვს ბევრი დრო. მოკლედ, ერთ-ერთი პრობლემა არის თუ არა ესეც, რომ ჩვენ შიში გვაქვს მაშინ, როცა არ ვიცით, ვთქვათ, რა პასუხი შეიძლება გავცეთ რა შეკითხვას, ხო? ანუ არის თუ არა რეალურად ეს პრობლემაც კონკრეტულად ამ სფეროში განათლებულობის პრობლემა. ზოგადად ეს თემა თუ ამ განათლების სფეროში მაინტერესებს? ანუ ამ სფეროში ხა ზოგადად რა თქმა უნდა ჩვენი მოდი ესე ვთქვათ ბრალი არის, მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩვენ არ ვიბრძოლეთ შესაბამისად განათლების სამინისტრო იქნება ეს თუ მიხვდეთ იმას რომ 2005 წელს დაიდო მემორანდუმი საპატრიარქოსა და განათლების სამინისტროს შორის თანამშრომლობაზე, მიხვდეთ იმას რომ კონკორდი არსებობს საქართველოს ეკლესიასა და საქართველოს სახელმწიფო შორის, მიხვდეთ ყველაფრისა ჩვენ ყველა ინსტრუმენტი ჰქონდა ხელთ რომ ჩვენი ინტერესები გაგვეტარებინა. მაგრამ სამწუხარო არ ვიცი ხა ვისი კონკრეტული პერსონალური ბრალებრალობა არ ვიცი, მაგრამ შეთხოვაში არ იქნება მოყედული შანსი. ფაქტობრივად ჩვენ მე შემიძლია თქვა რომ არ ვიბრძოლეთ. იყო რაღაცა ეტაპები, რაღაც შეიძლება და ამისი განხორციელება იყო, თქვა ჯერ იყო პირდაპირ ბადეში, სასალო საგანმანათლებლო ბადეში იჯდა ეს საგანი, მე გახდა ფაკულტატორული, მე იქიდანაც ამოღებული იქნა და ჩვენი რეაქცია, ჩვენი ხრიდან რეაქცია ნული იყო. ისმით და როცა ჩვენ ხა ეს ისეს ბუნებრივი პროცესია, როცა ადამიანი არ იმწვის რაღაცისთვის ზოგადად და არ იცავს საკუთარ უფლებებს, მისი უფლებები ყოველთვის ილახება. ესეც არის. ეს ადამიანის შემთხვევა იქნება თუ ორგანიზაციის თუ ორგანიზმის თუ ეკლესიის შემთხვევა, ესე არის. როცა არ გვაინტერესებს, არ მინდა თქვა ეს ფრაზა, მაგრამ ყოველშვეში ინერტულები ვართ ყოველ შემთხვევაში ჩვენი უფლებების მიმართ, ეს უფლებები ილახება. ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის საინტერესო თქვენი მოსმენა. უშუალოდ თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა ჩვენ პირველად მოგვეცას. ასე რომ მე სხვადასხვაც გვესტუმრებით და სხვა კიდევ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრებთ. შევახსენოთ ტელემაყურებელს საბურთალოს პანთეონის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი.